სამდღეში ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები ვაქცინაციის პროცესში ჩართვას შეძლებენ. დასტური ვაქცინაციაზე სტუმარ მასპინძლობის სექტორის წარმომადგენლებმა ნათია თურნავაზგან უკვე მიიღეს. სასტუმროების, ტურისტული კომპანიებისა და რესტორნების წარმომადგენლებს რეგისტრაცია შესაბამის პორტალზე უკვე 6 მაისიდან შეეძლებათ. სექტორში დასაქმებულების აცრაკი ქვეყანაში არსებული სამი სხვადასხვა ვაქცინით მოხდება. Практикуват ეს პროცესი იწყება, თუმცა რა თქმა უნდა თითოეული ობიექტი თავად გადაწყვეტს თავის თანამშრომლებთან ერთად მიიღებენ ამ კამპანიაში თუ არა მონაწილეობას, მაგრამ დავინახეთ ძალიან სერიოზული ინტერესი. დაახლოებით 3 დღეში შესაძლებელი ექნება სფეროს წარმომადგენლებს, ვისაც სურვილი ექნება ვაქცინაციის მიღება და ჩაერთოს ამ პროგრამაში, 3 დღეში დავიწყოთ ვაქცინირება იმ ადამიანების, რომლებიც ამ სფეროში არიან. მივიღეთ გარკვეული საინტერესო წარმოდგენა თუ როგორ უნდა მოხდეს ტურიზმი იქცეს ყველაზე უსაფრთხო ხო განთავსების სფეროთ, რომელიც იქნება გარანტია საერთაშორისო მოგზაურისთვის, რომ საქართველო აღიქმებოდეს იმით, რომ ამ ქვეყანაში გაჩნდა უსაფრთხო განთავსების ობიექტები, უსაფრთხო რესტორნები და უსაფრთხო ტუროპერატორები. რა ბენეფიტებს მიიღებენ ის კომპანიები და თანამშრომლები, რომლებიც ვაქცინაციის პროცესში ჩაერთვებიან? ეს ის კითხვა, რომელიც შეხვედრის მიმდინარეობისა სტუმართ მასპინძლობის ინდუსტრიის წარმომადგენლების მხრიდან დაისვა. მათი თქმით, კერძო სექტორმა შესაძლოა ვაქცინირებული ადამიანებისთვის კონკრეტული ფასდაკლებებიც კი დააწესოს. ასევე გაშხერდა ინიციატივაც იმის შესახებ, რომ ვაქცინაციის პროცესში ინდუსტრიაში დასაქმებული თანამშრომლების ოჯახების ჩართვაც მოხდეს. მათი განმარტებით, ბენეფიტების შეთავაზების ნაწილში იქნება სახელმწიფოს ჩართულობაც, რომელიც ვაქცინირებულ ტურისტებსა და მოქალაქეებს კონკრეტულ შეღავათებს შესთავაზებს. ამ ეტაპზე კი ბენეფიტების ნაწილზე მსჯელობა მიმდინარეობს. არა მხოლოდ სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს ეს შეღავათები გავრცელებული, არამედ კერძო სექტორიც აკვება, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მარკეტინგული კამპანია იქნება, ფასდაკლებების აქცია იქნება, თუ რაიმე სხვა უპირატესობები, ამაზე უნდა ერთად ვიზრუნოთ ჩვენ და კერძო სექტორი, სულ მალე მზად ვიქნებით ამაზე ჩვენსაუბრად. არსებულ რესტორნებში გარკვეული პროცენტის ფასდაკლება იქნება ყველა იმ ადამიანს თანამშრომელს, რა თქმა უნდა, რომელიც მოვა და მიიღებს თქვათ მომსახურებას. ასევე შეიძლება ჩემი კონკრეტული ინიციატივა იქნება, რომ არა მარტო ამ ჩვენს თანამშრომლებს ეს სფეროში არსებულ, არამედ ნებისმიერ ადამიანზე განვახორციელოთ ეს იდეა, ვინც ვაქცინირება იქნება როგორც კერძო სტრუქტურის წარმომადგენელი. ჯელოთ როგორ შეიძლება გავაკეთოთ ისე, რომ შეიქმნას ბიზნესები, იყოს სხვადასხვა იდეა, ანუ ფიქრობთ, აი თქვა რა რომელი ბიზნესი შეიძლება იყოს უსაფრთხო, თქვა რომ მიიღოს უცხოელი ტურისტები, ან თუნდაც დამცველები, რესტორნები და ისინი, ან თქვა რამდენი ადამიანი თანამშრომელი უნდა იყოს აცრილი და ასე შემდეგ. შეხვედრაზე სტუმართ მასპინძლობის ინდუსტრიის წარმომადგენლებმა ის პრობლემური საკითხების დასვეს, რაც დღეს ქვეყანაში ტურისტის შემოსვლას აფერხებს. მათ შორის სახელდება სახმელეთო საზღვრების გახსნა, შაბათკვირას რესტორნების ფუნქციონირების აღდგენა და კომენდანტის საათის გადაწევა. კითხვაზე პასუხი ტრადიციული იყო, ის რომ მთავრობა აღნიშნულ საკითხებზე მუშაობას კვლავ განაგრძობს. მიდის მუშაობა იმაზე, რომ დაახლოებით იგივე წესებით, რა წესებითაც საჰაერო საზღვრებს მართავთ, ანუ ვაქცინირებული, ესე იგი ვიზიტორებისთვის უფრო ადვილი შემოსვლა, შემდეგ უკვე ტესტირებულები და ასე შემდეგ. ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელია იგივე პრინციპის მიყენება სახმელეთო საზღვრების მიმართ და ნუ ფიქრობთ, რომ ეს შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა, მაღალი ვაქცინაციის ტემპის ფონზე. იმ შემთხვევაში, თუ არ გაიხსნება 9 საათის შემდეგ კომენდანტის საათი და შაბათ კვირის მოთხოვნა არ დაკმაყოფილა, აზრი აღარ ექნება, ახლა ავაქცინირებული იქნება ადამიანი თუ არავაქცინირებული, როდესაც ის სამსახურს დაკარგავს და როდესაც სფერო აღარ იარსებებს. ჩვენ არაზოს არ ვღებულობთ ისეთ პასუხებს, რომ რაღაცას ან არ გვეთანხმებიან, ან გვიპირისპირებენ. ყოველთვის არის დადებითი, ვმუშაობთ ამ საკითხზე. ას შედეგი არის ყოველთვის იმაზე მეტის მთქმელი, ვიდრე ვინმე რამე განცხადებას გააკეთებს. ამიტომაც ველოდებით გადადგმულ ნაბიჯს. მოკლედ ფაქტია, სტუმართ მასპინძლობის სექტორი კვლავ შეზღუდვების შემსუბუქების მოლოდინშია, თუნდაც მათთვის, ვინც ვაქცინაციის პროცესში ჩაერთვება. უცნობია ვადებიც, როდის გახდება ცნობილი, თუნდაც ის ბენეფიტები, რასაც სახელმწიფო იმ ადამიანებს შესთავაზებს, რომლებიც მიმდინარე კვირაში ვაქცინაციის პროცესში ჩაერთვებიან. ასე რომ სექტორი კვლავ მოლოდინის რეჟიმში რჩება.